პირდაპირ ეთერში მოძღვართან ერთად დავბრუნდით, სიამოვნებით წარმოგიდგენთ, შემოგვერთდა კლისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მსახური და თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ფსიქოლოგიის პედაგოგი დეკანოზი დავით ციცქიშვილი. ქრისტე აღთ გამომავალ. მოგესალმებით. დაიხარეთ. მადლობა რომ გვესტუმრეთ. მამა დავით, ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ რომ ვისაუბროთ ისეთ თემაზე, როგორიც არის ადამიანის სულიერი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპი. ალბათ ყველა ჩვენგანს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც ახსოვს და ალბათ ეს იმდენად მძაფრი განცდაა, რომ ყველას ახსოვს, როდის ხდება მისი პირველი შეხება იმ სამყაროსთან, რომელსაც ეკლესია ქვია, გარემო სადაც მას სიყვარულით ხვდებია, გარემო სადაც ის ხვდება და რაღაცა განსაკუთრებულს გრძნობს. ხშირად იმდენად განსაკუთრებულს და ისეც რომ ახსნაც გვიჭირს, ნუ ჩემი გამოცდილებით რომ ვისაუბრო. მაგრამ მოდის რაღაც სიხარული, იმედი, სასოება და ასე შემდეგ. შემდეგ რაღაცა პერიოდი გადის ხოლმე და ნელდება ეს ყველაფერი თითქოს, რაღაცა მოწიწება, გვეკარგება, უშინაურდებით სიწმინდეებს და ასე შემდეგ. აი რა ეტაპია ეს თქვათ ადამიანის ცხოვრებაში და რატომ ხდება ასე, რომ რაღაცა დროის შემდეგ თითქოს გცილდება რაღაცნაირად მადლი და რჩები უკვე შენ თავთან მარტო. დიახ. და ითქოს ის რომ მე ჩვენება შეიძლება ჩვენ არ ამზადებთ რევს იმ სიზნელეებისთვის, რომელიც მომავალში შეხვდება. და აი ეს სიზნელეები ძნელად გადასატანია და ესე ვიტყოდი აუცილებლად იქნება. ეს სიზნელეები შეეხება სულიერი განვითარების ეტაპებს. კერძოდ აი თქვენ რაც აღნიშნეთ გიორგი, რომ პირველად რომ მიდის ადამიანი ეკლესიაში, როგორი მძაფრი განცდებია, როგორ ანთებულია, როგორ გრძნობს უფლის შეწევნას და ისეთი განცდაა, რომ უფალი უკვე პატარა თხოვნაზე აკმაყოფილებს მის სურვილს, მხარში უდგას. ეს ყველაფერი ახალია, შთამბეჭდავია, მადლი განსაკუთრებით იგრძნობა და ასე და ასე შემდეგ. თუნდაც პირველი აღსარება რომ გავიხსენოთ, როგორი შთამბეჭდავია ხოლმე. დასამახსოვრებელია. დასამახსოვრებელი, ფიზიკურადაც კი გრძნობ, როგორ თავისუფლდები რაღაც დიდი ტვირთისგან. ასე ძალიან შთამბეჭდავია ეს ყველაფერი. და მე იწყება უკვე, მე ესე ვიტყოდი, ნაცრისფერი ყოფა ქრისტიანული მოღვაწეობის. როდესაც უკვე მადლის შეგრძნება არ არის, როდესაც ლოცულობ მოვალეობის გამო, როდესაც შეგრძნებაა, რომ ღმერთს მიტოვებული ყავხარ და ასე და ასე შემდეგ. ანუ ეს განწყობა ყველა ადამიანს აქვს, რომელიც თავიდან ეკლესიაში მოდის. ყველამ უნდა გაიაროს ეს ეტაპი. ყველამ უნდა გაიაროს, იცით. აი ამიტომაც დავიწყე მე იმით, რომ ჩვენ ხშირად არ ვამახვილებთ იმაზე ყურადღებას, რაც ძალიან გამოსაყოფია. ეს არის მოსახდელი სენივით, მე ესე ვიტყოდი. იმიტომ რომ უფალი უშვებს ამას. აი როგორც დედა დასაწყისში აიყონს ბავშვს ხელში და ისე დაატარებს და მერე ვიზდება გაუშვებს, სიარული ისწავლოს. აი უფალიც ესე გვექცევა ჩვენ. აუცილებელია რომ ეს პერიოდი გავიაროთ, როდესაც კიდევ ამერებ ფსიქოლოგიურად, სულიერად თითქოს ღმერთს მიტოვებული ყავხარ. როდესაც გეზარება უკვე ლოცვა, როდესაც აღარ გიხარია ისე. აღარ გიხარია. აქ წასვლა, დასწრება, მსახურებაზე და ასე. მსახურებაში და ასე და ასე შემდეგ და ამბობ რომ აი როგორი კარგი პერიოდი იყო, როგორ არ მეზარებოდა ლოცვა, როგორ ყველაფერი მეხალისებოდა და შთამბეჭდავი იყო და ეს ეხლა რა მომივიდა. რაშია საქმე. ესეთი განცდები რა აუცილებლად უნდა ასე ვთქვათ შემოვიდეს შენში. მაგრამ აი შემდეგ რა ხდება мамо, თქვათ თუ ხომ შესაძლებელია აი ამ განწყობას შეეგუოს ადამიანი, ანუ კი არ გადადგას თქვათ ნაბიჯები, მე შემთხვევით არ თქვი რომ თითქოს მარტო რჩები შენ თავთან, უკვე შენ ძალის ხმევაზია ბევრი რამ დამოკიდებული, ანუ
თვითონ უნდა იარო ღვთისკენ არა, მაგრამ აი ხშირად ხდება რომ მისკენ კი აღარ მივდივართ ხოლმე, გადავუხვევთ ან არ ვეგუებით იმ სიტუაციას რა სადაც ვართ. დიახ, უნდა ითქვას ისე რომ ეჩები თქო უკვე პრაქტიკიდან გამომდინარე აი ამ ნაცრისელ პერიოდს ბევრი ვერ უძლებს. მიდის ეკლესიიდან, მე ისე ვიტყოდი. ასე რომ უფალი გამოცდას გიწყობს. აბა შეებუები თუ არა, ასე ვთქვათ ამ სიძნელეებს, გადალახავ თუ არა თუ დატოვებ ეკლესიის წიაღს. და აი იმ პირველი ეტაპის შემდეგ, როდესაც შემოდის უკვე აი ესეთი განცდები და უკვე ყველაფერი თითქოს ნაცნობი, ახალს ვერაფერს ვერ ხედავ და ასე და ასე შემდეგ, ტოვებენ ასე ვთქვათ ეკლესიას და მიდიან. მე რომ მკითხო, ყველაზე რთულია ეს ნაცრისპირი პერიოდია, რომელიც არის გადასალახავი და ეს ხშირად დიდხანს გრძელდება. პირდაპირ უნდა ითქვას. აი როგორც სასულიერო პირი აღნიშნავ იმას, რომ ჩემთანაც შემოსულა ეს განცდები და ვიფიქრია, რომ საინტერესო აღარაფერი ხდება? აღარაფერი აღარ ხდება. საინტერესო რა იცით, აი მაგალითად ძველ დასახურთა ესეთი ბრძოლებია და ერთ-ერთი პერიოდი რაზგულისხმობს იცით, როდესაც აი მოდის ეს ნაცრისფერი ყოფა, როდესაც პირველი ენთუზიაზმი ქრება, ვთქვათ, ბლათ რო გაგკურთხეს და ყოველდღიური მსახურება იწყება ღვთლის. თერის შემთხვევაში აქ შემოდის, ასე ვთქვათ, ესეთი ბრძოლა, რომ ეზარებათ უკვე ღვთისმსახურებით აღსრულება, მოვალეობის მოხდის გამო აკეთებენ ამას, უფრო მატერიალურზე გადაერთვებიან ხოლმე. როდესაც ღვთლობას აპირებ, იქ ათებული ხარ და გონია, რომ თებს გადაადგილებ და მრევს ხვანერად უშველი და უკვე ამ ეს ხელგეწიფება და მერე წარეალობის შეგრძნება შემოდის ის, რომ თითქოს ღმერთი შორს არის და აქ კიდე ცხოვრება, აქ ოჯახი, აქ ბევრი პრაქტიკული პრობლემაა და ასე და ასე შემდეგ. ეხა იმდენად რთული ბრძოლებია, ეხა შეიძლება ისე ვერ აღწერო როგორც საჭირო ეს ყველაფერი, მაგრამ ერთ-ერთი სასტური ესეც არის. და გულახდილად რომ თქვა, ეს კიდე ერთ დიდ თემას უკავშირდება. რა თემას იცით, რომ აი როგორი მადლი იგრძნობა მსახურებების დროს. თერიქ შემთხვევაში ხა არ არის დასამალი, ღვთელი როგორ სულიერ მდგომარეობაში იმყოფება, ძალიან აისახება მსახურებაზე, მადლზე, რომელიც იქ უნდა იგრძნობოდეს. თუ ეს მოვალეობის მოხდის გამო არის, იქ მსახურებები მშრალად მიდის, ხალხი ძნელად რომ გაჩერდეს, ცმუკავს, ერთი სული აქ დროდის დამთავრდება. ჩემ თავზეც მიგრძნია ეს, იცით, როდესაც რაღაც კუთხით სულიერ ფორმაში ვარ, ჩემი მსახურების, ასე ვთქვათ, აი ეს რაღაცნაირად ხიბლი გადაეცემა და თუ მე არა ვარ, არა, არ მიდის ისე მსახურება. ეს კიდე ცალკე სალაპარაკო თემაა და ერთ-ერთი რატომაც არის, რომ დღეს უჭირთ მსახურებებზე გაჩერება, ეს არის, იცით, და ეხა წარმოიდგინეთ მადლმოსილი ადამიანი რო წირავს, იმის წირა სხვა მადლი აქვს. იქ ჩერდებიან, იქ უსმენენ, თითქოს დაღლასაც ვერ გწნობ. ვერ გწნობ, ხო, ამიტომაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მე ესე ვიტყოდი და ნუ აი სასულიერო პირებს ემართებათ ეს. ანუ ეს ნაცრისფერი პერიოდი ყველასთან დგება. და როგორც მე ვთქვი, უფალი დაუშვებს ამას, აუცილებლად წაგერთმევა ის მადლი, რომ შემდგომ გამოიცადო და შემდგომ უკვე მოიპოვო ეს მადლი შენი ძალისხმევით. რაც მანამდე ისე მოგეცა, რა? რაც ისე მოგეცა, თავმსახურებლად მოგეცა. კი. თუმცა აუცილებლად მოსდევს ამ ნაცრისფერ პერიოდს საბოლოო ჯამში ძალიან დიდი სიხარული. და ალბათ ეს ამიგეშებს ადამიანს, რომ იმ პერიოდში უფრო ძლიერად იყოს და უფრო მეტგრად იყოს. თუ გაიარა რა თქმა უნდა ეს ეტაპი, რაზეც ახლა მომსაუბრობდა, არა? თუ გაიარა რა თქმა უნდა, ეს დიდხანს გრძელდება ხშირად ეს ნაცრისფერი პერიოდი და მე როგორ მესამე ეტაპი დგება, როდესაც როგორ გითხრათ, აი ეს მადლი შემოდის პირველად რო იყო, ოღონდ უკვე თავისი მრავალფეროვანი უფრო გამოვლინებებით, როდესაც შემოდის
სიმშვიდის პერიოდი დგება, როდესაც სიხარული შემოდის უფლის არსებობის შეგრძნება და რაღაცისობრივად უკვე სხვა ეტაპზე გადადიხარ. ანუ შენ მოიპოვე უკვე ეს მადლი და უმსახურებლად კი არ მოგეცა. ანუ მე მოიპოვე შენ ნებებთან ბრძოლით, შენი მოთმინებით, შენი ერთგულებით უფლის, როდესაც დიდი პერიოდი იყო, როდესაც თითქოს უფალი არ ჩანდა, როდესაც ვერ გრძნობდი მის ხარდაჭერას, მაგრამ მაინც დადიოდი ეკლესიაში, მაინც მსახურებებში იყავი ჩართული, თითქოს ერი თავისკენ გიზიდავდა. და უნდა წასულიყავი, მაგრამ შენ მაინც დარჩი. და ეს ეტაპი, რაც გითხარით, ურთულესია გავლის კუთხით, მაგრამ ყველამ უნდა გაიაროს იმისთვის, რომ თვისობრივად უკვე სხვა დონეზე ავიდეს. მამა დავით, გიორგი მაღნიშნა სიწმინდეებთან გაშინაურება. რამდენად საშიშია ეს მდგომარეობა და მოწიწების დაკარგვა ზოგადი სიწმინდეების მიმართ? რა თქმა უნდა, საშიშია. საშიში არის და ყველა უნდა ვებრძოლოთ ამასთან, თა ბრძოლა ეგრე ადვილი არ არის. აი რომ აიღოთ, პირადად მე ხა დიდად მომხრე არა ვარ, როდესაც აი ბავშვებს უშვებენ ხოლმე მაშინვე საკურთხეველში, სტიხარს ჩააცმენ ხოლმე, უბრალოვდება. სამწუხაროდ ჩვენი ერთ-ერთი შეცდომა სასულიერო პირების ეს არის და მეც დამიშვია ეს შეცდომა ხა, მაგრამ მთლიანობაში ეხა წარმოიდგინე, ბავშვი მივიდა უცებ ეკლესიაში, უცებ შეუშვი საკურთხეველში და ეს ყველაფერი გაუბრალოვდა. მარტო ბავშვს კი არა, სასულიერო პირებსაც ემართებათ ეს უფრო ასე ვთქვათ, დიდი ხნის სტიხაროსნებს და ასე და ასე შემდეგ. და იცით, აი რაღაც კუთხით მეჩვენება ის, რომ ეს განცდა აუცილებლად შემოვა და ეს ბრძოლაც წამოვა. უბრალოდ შენ უნდა იყო იმდენად ჭკვიანი და რაღაცნაირად სულიერებით გამორჩეული, რომ ამას ყველაფერს წინ აღუდგე. ანუ ბუნებრივი ტენდენცია გაჩდება ამის. Ну, сад პირველად რო შეხვალ საკურთხეველში და сад უკვე, ვთქვათ, 150-მეათე ჯერ. არ ვიცი რამდენი გასაგებია, თუმცა მაინც შემოდის ეს. კი, კი. კაფეფთავების განცდა, კიდე, მაგრამ რომ შემოდის, არა, შენ უნდა იძულო საკუთარი თავი, რომ შეეწინააღმდეგო ამას. ისე როგორც აი რომ თქვი, ის პირველი პერიოდი მადლი შემოდის, უხვად უფლის თანაგზნობას გზნობ, შემწეობას და ასე და ასე შემდეგ და მეორე პერიოდში უკვე სულ სხვა განცდები მოდის, მაგრამ როგორ შეიძლება მეორე პერიოდს წინააღუდგე თავისი ბრძოლების კუთხით? უნდა გაიხსენო მაგალითად ის, რომ მოხვედი ეკლესიაში როგორი შემწეობა იყო უფლის, როგორი მადლი შემოდიოდა, აღსარება, ზიარება, სასულიერო ლიტერატურის კითხვა. ანუ ბუნებრივად თითქოს უფლის მიტოვებულობის განცდა, მაგრამ შენ შეიძლება აი ეკლესიური კუთხი შეეწინააღმდეგო და ამ ყველაფერმა ნაკლებად დაგაზარალოს. ანუ განოცდილება უკვე გაქვს. უკვე გაქვს, კი. აი მოსულის ეტაპი ახსენეთ მამაო და არ შეიძლება გამაკრიტიკო, მაგრამ გავბეტავ მაინც ამ შეკითხვის დასმას. აი ალბათ ყველას გვახსოვს ჩვენ რომ მივედით, როგორები მივედით, არა? იგივე ეს პირველი ახსარება ახსენეთ და შემდეგ რაღაცა ერთგვარად რომ გაიმართები წელში, ასე ვთქვათ, ხო? გრძნობ რაღაცა მიტევებას, მე თქვი რომ იქ სიყვარული ხდება, ხო? ადამიანები რაღაცა სხვა გარემოს გიქმნიან და მე თვითონ გავიწყდება როგორი მოხვედი და გგონია რომ რაღაცას მიაღწიე, ვთქვათ. აი იგივე სტიქაროსნები ახსენეთ, ხო? მე თვითონ მრავალი წელია უკვე 10 წელზე მეტი ეს ვეცხოვლი საპატრიარქო ტაძარში მსახურობ როგორც მგალობელი და აი ხშირად ისე გაუწევი ვარ მე თვითონ სტიქარი შემოსილი, ვთქვათ, რომელიმე ეპისკოპოსის სტიქაროსანს მაგალითად, ან როგორი სახით გაივლის, ან როგორ მიუთითებს ქალბატონს მაგალითად, როგორ გაწევს და რაღაცა ერთგვარად როლში არიან. აი რა იწევს ამას, რა მოვლენასთან გვაქვს საქმე? აი რაღაცნაირად რომ ყეყეჩდები ადამიანი. მე ისე ვიტყოდი რომ ხიბლი, ალბათ ხიბლი და ერთგვარი სიტყვება ძალაუფლების. ჩვენ ერთ-ერთი დიდი პრობლემა
პირდაპირ უნდა ითქვას. არის ის, რომ ეკლესიის სახუნი ხშირად შესაბამის ტაქტს არ იჩენენ ბრევლის მიმართ და ბოლო დროს ესე დავარქვი მე ეკლესიური ძალადობა. თქვენ შეიძლება გაგაკრიტიკო? გაკრიტიკებაზე არა, უბრალოდ მოდის ხალხი, რომელიც მეუბნება და რამდენი შემთხვევა ყოფილა ესე. რომ შევედი ეკლესიაში და სასულიერო პირმა უხეშად მომართა. იქ მესანთლენ, იქ მედავითნენ, დამიყვირა, შეურაცხყოფა მომაყენა და მე ზოგჯერ თვეები და წლები გადისდა ეს ადამიანი არ შედის ეკლესიაში. სურვილი აღარ უჩნდება იქ დაბრუნების. აი, ნასამალი არ არის და ჩვენ კიდევ მეორებიც ეს ახლა რაღაცნაირად უკვე თვალი უნდა გაუსოროთ რეალობას. ეს პრობლემები, რომელიც არის ეკლესიის წიაღში, არა, ეს წინწამოსაწევია, იმიტომ რომ და არა დასამალი. და არა დასამალი, ასე რომ ახლა ეს კითხვა პირადად ჯანსაღი ურთიერთობა რა, როდესაც გული გტკივა რაღაცაზე, ამ პრობლემის შესახებ. მე ბევრჯერ წავწყობი ვარ აი ამ კიდევ მეორებ ძალიან უარყოფით შედეგს ეკლესიური ძალადობის. ამიტომაც ხშირად მითქოს, როდესაც გველი ხდები, აქ უნდა იყო მომზადებული იმისთვის, რომ ძალიან დიდი მოთმინება გჭირდება. ერთ-ერთი რატომაც და რისთვისაც ვიტანჯები მე, აი როგორ გითხრათ ისეთ ჩემ სამგლო მოღვაწობაში არის ის, როგორ უთხრა ადამიანს, რომ ის არ დაბკოლდეს და შეურაცხყოფილი არის. ანუ ბევრს ფიქრობთ ამაზე. ზე ბევრს ფიქრობ, ბევრს ფიქრობ და ხშირად არ ვეუბნები, იმიტომ რომ ხედავ რომ არ დაიდებს და დროს ველოდები. იმ წუთში მინდა უთხრა, მაგრამ ამას არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს საკმარითად ძიმია, ასე ვთქვა, მოსათმენად. ხანდახა როგორ არის სიმკაცრეა საჭირო, მაგრამ ეს სიმკაცრე იმ ფორმით უნდა განხორციელდეს, რომ ადამიანი არ დაბკოლდეს. ასე რომ ეს დიდი პრობლემაა, მათ შორის თქვენაც აღმოჩნდეთ. ეცით, როდესაც პატარა ადამიანი უცებ ყურადღების ცენტრში ხდება და რაღაც გარკვეულ ძალაუფლებას მოიპოვებს, ის უკვე ზემოდან დახურებს, ის უკვე როგორ გითხრათ, ეცით, მოუთმენელი ხდება, ის უხეშად მიმართავს და ასე და ასე შემდეგ. ასე რომ არის ეს პრობლემები, რა თქმა უნდა. როგორ არ არის და ამაზე ყურადღების გამახვილებაა საჭირო. იგივე რას თქვენ აღნიშნეთ, რა თერიკ შემთხვევაში სტიხაროსნები ისე მოქცეულა, რომ ბრელი ძალიან დაბრკოლებულა. Ну, ერთი არის კიდე რა ქართული ვარიანტი ხო იცი და არა მხოლოდ ქართული არა, როცა ბევრი ხალხია, თქვათ იქ სიწმინდეებს რო ემთხვიო, ყველა ერთმანეთს ასწრებს და გაუსია და არის ასე რომ იქ შეიძლება ნერვებმა გიღალატოს და ასე და ასე შემდეგ. ასე რომ მარტო ეს არ არის, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს ნამდვილად ხას გასასმელია, იმიტომ რომ მე რომ მკითხო, ვიცით, მოვიდა უკვე დროებისაც ეკლესია განვითარების სხვა ეტაპზე უნდა გადავიდეს. აი ის პრობლემები, ის რაც არ მოსწონს ხალხს, ის არის წამოსაწევი და ამაზე არის სამუშაო. ხა დიდი ბრძოლა მოდის ეკლესიაზე, თქვენ ხედავთ როგორ აკრიტიკებენ რამდენი ასე ვთქვათ უარყოფითი მხარეა, რომელსაც ამახვილებენ ყურადღებას და ეს შეგნებულად მიზან დასახულად მიდის, მაგრამ ისინი მე სუსვავ ესე საკითხს, რომ მესმის ეს ყველაფერი და ძალიან არ მიხარია და იმათი ბოროტი სიხარული და ვერაგული ჩანაფიქრები, მაგრამ მოდი ესე დავფიქრდეთ. ის სატელევიზიო არხები ხარ რო არ ჩამოვთვალოთ, ასე ვთქვათ, ესე ასე ვთქვათ ვერაგულ საქმიანობას რო ეწევიან ჩვენი ეკლესიის მიმართ, ამას ხო უფალი უშვებს? და რატო უშვებს? უშვებს იმიტომაც, რომ ჩვენ გამოსწორდეთ და ეშმაკი მოდის ხშირად ნახევრად სიმართლით. ისე პრიმიტიულად კი ამოვა რქები და კუდით, არამედ ძალიან ცხოვრებისეულად მოვა, წინ დაგივაგებს ამ პრობლემებს და ესე წყალობა უფლის, რომ ამაზე შენ ყურადღება გაამახვილო, რომ მე აღარ მისცემდენად საბაბი. სამწუხაროდ მე მეჩვენება, რომ ჩვენ ხშირად არა კონსტრუქციულად უდგებით ბევრ რაღაცას და იმას არ ვითვალისწინებთ, რითაც შეიძლება გაგვაკრიტიკო. მე აბსოლუტურად გათანხმებით. მამა დავით, აღარ გრჩება ბევრი დრო, სხვადასხვა ეტაპებზე შევეცადეთ ამ მოკლე დროში გაგვემახვილებინა ყურადღება და ალბათ კიდევ ერთი ეტაპი არის ხოლმე თქვენ, მე ხშირად თქვენ წარდგენისას ვამბობ ხოლმე, რომ თქვენ ასევე სასულიერო აკადემიის ფსიქოლოგიისა და ფსიქოლოგიის პედაგოგის ბრწანდებით და ამას ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სხვა
კუთხითაც უყურებთ ადამიანებს, ხო, გარდა სულიერისა. აი ხშირად ადამიანები შეჩვევა ვახსენეთ, იწყებენ ხოლმე რაღაცა რელიგიურ სიწმინდეებზე, ხუმრობებს, სასულიერო პირებზე. აი ეს რა ეტაპია, რატომ დგება თქვათ ეს ეტაპი, რომ ის ბედავს კადნიერდება, რომ შეუძლია ასე იქნას ხუმრობს ის ხოლმე სხვათა შორის. აი დიდი ხანი ვინც ტაძარშია, ისე აქვს ეს გასის ხორცებული, რომ მაგალითად ტაძარში იმის ადგილას უდადექი გაგწევს. ან ისეთივე შენიშვნას მოგცემს, როგორც სასულიერო პირ შეუძლია რომ მხოლოდ მოგცეს. ხო. აი რა ეტაპია ეს? ხო, ეს ალბათ ადრე ასახსნელი არ არის ეს ფენომენი, მართალი გითხრათ, მაგრამ ერთი არის ის, რომ ხა ეს ბრძოლა და ესეთი ადამიანები პოლიტიკური ზემოქმედების ასე ვთქვათ, ქვეშარია. ის კი არის გლობალური მოვლენა, აი რომ გადახედოთ თქვენ ისტორიას, ვთქვათ ოქტომბრის რევოლუციის წინ. იცით, ინტელიგენციის საკმარისად დიდი ნაწილი როგორ იყო შეყრობილი ამებით, კათოლიკების ეკლესიის, სასულიერო პირების, ექსიწმინდეების და ასე და ასე სხვათა შორის იგივე მოვლენას ახლაც ვხედავთ. პირდაპირ უნდა ითქვას. იმიტომ რომ როგორ გითხრათ, ადამიანი ალმაცერად უყურებს, რაღაცა ყელყელაობს, თვლის რომ სიბნელეშია, ოპიუმია, ასე ვთქვათ, რელიგია და ასე და ასე შემდეგ და ეს რა თქმა უნდა მათი ყელყელაური ბოლოტისეული ზემოქმედებითაც არის გამოწვეული და იმითაც არის გამოწვეული, რომ ასე ვთქვათ, ამპარტავნები არიან, მე ესე ვიტყოდი და პრიმიტივები, იმიტომ რომ თან როგორ გითხრათ, იცით, ახლა იმ დღეს ვთქვი, რომ არის ახლა ეკლესიაშიაც დარღვევის ფაქტები გვდება, მას შეიძლება მაგალითად იყოს ჯვრის წერა, მისცეს შემსაწირავი და ორმაგი მოითხოვს. ამას ჩვენ არც უარყოფთ. ყველა მოდელი კი არ არის მოწოდების სიმბოლო, მაგრამ იმის იქით შენს ღვთაებრივი სამყარო არ დაინახო, ხარ პრიმიტივი, სულიერ სიტყვის მეშვეობით. ცუდი კარგი ყველგან არის. და იმაზე საუბრობდი, რომ ეს ცუდი არის ნამდვილად გამოსასწორებელი და უკვე სხვა კუთხით არის მისახედი, უფრო კონსტრუქციული მიმართულებით. და კიდე ერთ-ერთი რატომაც არის, რა არიცით, რომ აი მაგალითად რომ ხშირად აკრიტიკებენ მდლებს და განეკითხავენ რა, ერთ-ერთი მიზეზი რა არის, იცით, რომ მაგალითად თვითონ არ დადიან ეკლესიაში. თქვათ ეზარებათ არა, იტყვია რომ აი მან ეს თი რაღაცა გააკეთა, იქ როგორ მივიდე. ხო. ეგეთ რა შეესახა. ანუ ისეთი თავდაცვითი რეაქციები, ასე ვთქვათ, ირთვება. თან ახლა ციდან მოწყვეტილი ვარსკვლავია რა დროს ეს არის. ეკლესია როცა 21 საუკუნეა და ასე და ასე შემდეგ. ასე რომ ბევრი ნიუანსი არ ვიცი რამდენად. გასაგები იყო დასკვნები ვარ ტელემაყურებლებისაც სამწუხაროდ გვიწევს რომ შევჩერდეთ აქ. ძალიან საინტერესოა ყოველთვის თქვენთან საუბარი. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მაყურებელს შევახსენებთ. კლის უნისმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მსახური და თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ფსიქოლოგიის პედაგოგი დეკანოზი დავით ციტკიშვილი სულიერი ცხოვრების ეტაპებზე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა 900